ჯენიფერ ენისტონისა და ჯასტინ ტერუს დაშორების მომენტიდან მსახიობის თაყვანისმცემლები ელოდებიან მომენტს, როდის გახდება ცნობილი, რომ ენისტონი და ბრედ პიტი კვლავ ერთად არიან და ურთიერთობას მეორე შანსი მისცეს. შეგახსენებთ, რომ ისინი 2000-დან 2005 წლამდე იყვნენ დაქორწინებულები და ჰოლივუდის ერთ-ერთ ყველაზე მკაფიო წყვილად ითვლებოდნენ. დაშორების შემდეგ მათ აღარ უკონტაქტიათ, თუმცა კომუნიკაცია მას შემდეგ აღდგა, რაც ანჯელინასა და ბრედის ქორწინებაში ბზარი გაჩნდა. ამჟამად კი, როდესაც ორივე თავისუფალია, დასავლურმა ტაბლოიდებმა დაწერეს, რომ ისინი კვლავ ერთად არიან. წყვილთან დაახლოებული წყაროს ცნობით, ისინი პაიმნებზეც დადიან, თუმცა გადამეტებული ინტერესის გამო ცდილობენ ყურადღება არ მიიქციონ. თუმცა ამ ეტაპზე ეს ინფორმაცია გადაუმოწმებელია, რადგან ჯერჯერობით არ მოიპოვება მისი დამადასტურებელი, თუნდაც პაპარაცული ფოტომასალა. ჯერ კიდევ გასულ წელს დაწერეს დასავლურმა ტაბლოიდებმა მაიკლ ჯექსონის ქალიშვილის, პერისისა და მოდელ კარა დელევინის შესაძლო რომანის შესახებ. გოგონები რამდენჯერმე დაინახეს ლონდონის წოვლებაზე ერთად, ამ დღეებში კი ჯექსონმა ეს ხმები კიდევ უფრო გაამძაფრა. გოგონამ სნეპჩეტში გამოაქვეყნა კარასთან ერთად გადაღებული ფოტო, სადაც ჩანს, რომ ისინი საწოლში წვანან და ფილმს უყურებენ. ფილმი კი კეროლი იყო ქეით ბლანშეტისა და რუნი მარას მონაწილეობით და ის ერთსქესიანთა სიყვარულს შეეხება. შეგახსენებთ, რომ კარას ბისექსუალური შესახებ უკვე დიდი ხანია ცნობილია, თუმცა პერისი ამ დრომდე მხოლოდ ტრადიციულ ურთიერთობებში იყო. ჰილარი სუონკმა დიდი ხნის წინ აიღო ორი დამსახურებული ოსკარი, თუმცა ბოლო დროს ის რადარებიდან სრულიად გაქრა. ახალ ინტერვიუში მსახიობმა აღიარა, რომ იძულებულია ჰოლივუდის სამი წლით დატოვოს, რათა ავადმყოფ მამას მიხედოს, რომელმაც ცოტა ხნის წინ ფილტვის გადანერგვის ოპერაცია გაიკეთა. მსახიობის თქმით, ამ რთულ მომენტში მან მამის გვერდით ყოფნა აირჩია, რომელიც ამჟამად თავს ჯანმრთელად გრძნობს. მამა ჩემთან ერთად ცხოვრობს და მე ერთადერთი ვარ, ვინც მას მოულის, განაცხადა სუონკმა. შეგახსენებთ, რომ ჰილარის მონაწილეობით 25 მარტს დენი ბოილის სერიალი „ნდობა“ გამოდის.